Пати цемуло коллегиабо, пати цемуло сазугадоеба, пуне привија, ме дрес ам трибуни да ми умртав, арам холод, титолот конганс, арамет, тел сакартолос, чуени кварнис, тел смосахлеобас. Ме миндак иде вертхел, титол амадамианс, талиан диди мадлоба гада ухадо и мисатвис, ром амадамиан еб мадалиан, дзиме емоциури понис ми ухедават. Ძალიან რთული დღეების და მიუხედავად რომელიც იყო ჩვენს ქვეყანაში მართლაც შეძლო სწორი ანალიზის გაკეთება აბსოლუტურმა უმრავლესობამ ამაში მე დარწმუნებული ვარ შეინარჩუნა მშვიდობა შეინარჩუნა სიმშვიდე და მოგვცა შესაძლებლობა რომ ქვეყანაში მართლაც ძალიან სწრაფად აღდგენილიყო მეტნაკლებად ნორმალური რეჟიმი ცხოვრებისა ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ჩვენ შეგვიძლიათ მომაღლავთ ყვად, რომ ქართული საზოგადოება შედგა და ქართული სახელმწიფო შედგა. Კარგად და ყურადღებით ნახეთ და მოისმინეთ ის კადრები, რომელიც იყო, ჩვენ კიდევ ბევრ სხვა მასალას მოგაწვდით და კარგად დაუფიქრდით იმას, რა საფრთხე ელოდა ჩვენს ქვეყანას. ყველაზე დემოკრატიულ, ყველაზე ცივილიზებულ ქვეყანაშიც კი როდესაც ასეთ მოვლენებს აქვს ადგილი, ვითარება ყოველთვის რთული და ყოველთვის ძიმია. Ეს იყო მცდელობა ультиматуმისა, ეს იყო მცდელობა ცალკეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ხელისუფლების და ქვეყნის დაშანტაჟებისა და ნებით თუ უნებლიეთ. Ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ჩართული იმ პროცესებში, რომელსაც ძალიან კონკრეტული გვარი და სახელი მართავდა, სახელები მართავდნენ. Холобичит შეიძლება და მრავლობიჩი შეიძლება ამის თქმა. Ძალიან კონკრეტული ქვეყნის ინტერესში შედიოდა ეს და ძალიან კონკრეტული ძალების ინტერესში შედიოდა ის, რომ ქვეყანაში ყოფილიყო არასტაბილურობა და ქვეყანაში ყოფილიყო სერიოზული საფრთხე მომავალი განვითარებისა. Არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა იმ გარემოებას და მე ამას სახალხო და საჯარო თვითყვი, მე იშვიათად ვამბობ ხოლმე ადამიანებთან დიალოგზე უარს. Მაგრამ არიან ადამიანები და არიან პოლიტიკური ძალები, რომლებთანაც მე და ჩემი კოლეგები დიალოგს არ გარმართავთ. ესენი არიან ის ადამიანები, ვინც მხილებულნი არიან და ვინც ეჭმიტანილნი არიან კონკრეტულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში. ამ ადამიანებთან ჩვენ სალაპარაკო არაფერი არ აქვს. ყველა სხვა დანარჩენთან. Ყველა სხვა დანარჩენ ადამიანთან ჩვენ დიალოგისათვის მზათა ვართ და მზათა ვართ გონივრული კომპრომისისათვის, რომელიც ქვეყნის ინტერესების შესაბამისობაში იქნება. მე მინდა ერთი რამ თქვა, პატივცემულო კოლეგებო და შეგახსენოთ, რომ საქართველოს პროკურატურაში აღძრულია საქმე კონკრეტულ ადამიანებზე, რომელიც მე წახან ვახსენე, აღძრულია ასევე საქმე მასობრივი არეულობების ფაქტზე. Თუმცა მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო. Ჩვენ არ ვაპირებთ პოლიტიკურ რეპრესიებს და პოლიტიკურ დევნას, მაგრამ ამავდროულად ასევე მინდა ვთქვა, კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულისათვის ნებისმიერი ადამიანი, ისევე როგორც ნებისმიერ ცივილიზებულ სახელმწიფოში, ბუნებრივია აგებს პასუხს მას შემდეგ, რაც დაიდება კონკრეტული და არგუმენტირებული მასალები ამ ადამიანების ბრალეულობის შესახებ. Ეს არის ქვეყნის ვალდებულება. Ქვეყანაში უნდა კანონობდეს კანონი და ქვეყანაში ყველამ უნდა იცოდეს, რომ თუ ის ქვეყნის თავისი ხალხის და ქვეყანაში არსებული კანონების წინააღმდეგ წავა, ის დაუსჯელი არავითარ შემთხვევაში არ დარჩება. Მე ერთი რამ მინდა გითხრათ და შეგახსენოთ. Იმ ალბედით 7 ნოემბერს 1917 წლისა, დღეს უკვე წმინდანად შერაცხულ ნიკოლოზ მეორეს, რომ მეტი პოლიტიკური სიმტკიცე გამოეჩინა და შეიძლება იმ წუთში ნაკლები ადამიანური კეთილშობილება. Რა აჯობებდა რუსეთისათვის და არამარტო რუსეთისათვის. ნიკოლოზ მეორის მაშინდელ ადამიანურ სისუსტეს. ძნელია ახლა ამ პიროვნებაზე ეს ელაპარაკი, მაგრამ ალბათ უნდა ითქვას, როგორც პოლიტიკოსის სისუსტეს მოყვა სისხლის მდინარეები კი არა, სისხლის ოკეანეები. Амитом არის პოლიტიკოსის და პოლიტიკოსების ცხოვრებაში პერიოდი, როდესაც ყველაფერი უნდა გააკეთო იმისათვის, საკუთარი ნერვების, საკუთარი
განცდების და ყველაფრის ფასად, რომ არ დაუშვა სისხლის მდინარეების დენა შენს ქვეყანაში. არ დაუშვა ის, რომ შენი ქვეყანა დადგეს ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. მე მინდა ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს. Им адамянам, ვინც გულწრფელად მოვიდნენ 2 ნოემბერს აქციაზე პარლამენტის წინ. ვინც გულწრფელად მოვიდა აქ თავისი ტკივილით, თავისი კრიტიკით, ზოგჯერ სამართლიანით, ზოგჯერ უსამართლოთ. Ам адамянების ხმა ჩვენ გავიგონეთ. Კიდევ უფრო კარგად გავიგონეთ შეიძლება ვიდრე მანამ გვესმოდა. ჩვენ ამ адамянების პრობლემებს კიდევ უფრო გაათმაგებული ყურადღებით მივაქცევთ ძალისხმევას. თუმცა მე არ მინდა ამ ადამიანებმა იფიქრონ, რომ მათი აქციამდე გამოსვლამდე ჩვენ მათი არ გვესმოდა ან არ გვტკიოდა. მაგრამ უბრალოდ ყველაფერს ერთბაშად ვერ ვაკეთებთ. გაგვიგეთ, ჩვენო თანამოქალაქენო, არ არის ამისი არც ფიზიკური და არც არანაირი რესურსი, რომ ყველა თქვენგანის პრობლემა სწრაფად და უმტკივნეულოდ მოგვარდეს. Მაგრამ ამას გპირდებით ჩემი და ჩემი მეგობრების და კოლეგების სახელით, რომ ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ და გაათმაგებული ძალისხმევით ვიმუშავებთ იმისათვის, რომ თქვენ დარწმუნებული ბრძანდებოდეთ. თქვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქენი ღირსეულ პირობებში ცხოვრობდნენ. მე მინდა თქვენ იცოდეთ, არ იყო ჩვენთვის მარტივი ამ გადაწყვეტილების მიღება, არც პრეზიდენტისთვის, არც ჩემთვის, არც აქ ამ დარბაზში მყოფი ნებისმიერი ადამიანისათვის, არც სამართალდამცავი ორგანოებისათვის. მე მინდა თქვენ იცოდეთ და ალბათ იფიქროთ ჩემთან ერთად და წარმოიდგინოთ, რამხელად ტკივილი დუღდა ვიტყვი ამ სიტყვებს, თუნდაც იმ სპეცნაზელების და სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების გულში, რომლებიც იძულებულნი იყვნენ თავისი მეზობლის, თავისი ნაცნობის, თავისი თანამოქალაქის, თავისი თუნდაც შეიძლება შესაძლოა ნათესავის წინაშეც კი მდგარიყვნენ. მაგრამ პირველად ამ ქვეყნის ისტორიაში ამ ადამიანებმა შეძლეს საკუთარი ტკივილის და საკუთარი სიმძიმის განცდაზე მაღლა დაეყენებინათ ქვეყნის ინტერესი. ამ ადამიანებმა შეძლეს წარმოედგინათ, რა მოყვებოდა მათ იმ წუთიერ სისუსტეს. ამ ადამიანებმა შეძლეს თავის თავზე მაღლა დამდგარიყვნენ. ეს არ არის ხელისუფლების ბრალი მხოლოდ, რომ ჩვენ ვერ ავიცილეთ ეს თავიდან. ეს კარგად გაითვიცნობიერეთ და აქ ბატონმა გივიმ ძალიან კარგად მოყვა რეალურად რა ხდებოდა და როგორ მიმდინარეობდა მოვლენები. არცერთ ჩვენგანს წარმოდგენილიც კი არ ქონდა, რომ შეიძლებოდა მოვლენები ესე განვითარებულიყო. მაგრამ ჩვენ დავდექით არჩევანის წინაშე. ან უნდა გადაგვერჩინა ეს ქვეყანა უმძიმესი საფრთხისგან, სახელმწიფო გადატრიალებისგან, ან უნდა გვეთქვა, რომ ჩვენ არ ვართ იმ პასუხისმგებლობის ღირსი და იმდობის ღირსი, რაც ხალხმა გამოგვიცხადა. დღეს საქართველოს პატრიარქმა ჩემთან დილით შეხვედრისას ბრძანა ერთი ძალიან ჩემთვის და თქვენთვის ალბათ თითოეული თქვენგანისთვის მნიშვნელოვანი ფრაზა. მან თქვა, რომ ქვეყანამ გაიმარჯვა. დიახ, ქვეყანამ გაიმარჯვა და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ქვეყანამ გაიმარჯვა, ქვეყანამ გაუძლო ძალიან დიდ გამოცდას და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან მოკლე ვადებში გადავა აბსოლუტურად ნორმალურ რეჟიმში და ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ამაყად ვიტყვით, რომ ქვეყანა შედგა.